Malcolm McDowell, შემდეგ თბილისი ამერიკელი მოდელი ესტუმრა. Sara Dumont-ის საპროდიუსერო კომპანია Iberia Pictures-ისა და Storyman Production-ის ერთობლივ კინოპროექტში მონაწილეობს. თბილისი ჩემი ქალაქი, ასე ჰქვია პროექტს, რომლის ფარგლებში რეჟისორი ნიკა აგიაშვილი უკვე მეორე ფილმს იღებს. Ამერიკელი მოდელი Sara Dumont-ი თბილისში ნიკა აგიაშვილის ახალი მოკლემეტრაჟიანი ფილმის გადაღებებისთვის ჩამოვიდა. ახალგაზრდა რეჟისორი ფილმს პროექტ თბილისი ჩემი ქალაქიას ფარგლებში იღებს. ეს არის ამერიკულ ქართული პროდუქცია. შედგება 12 ფილმისგან, დაგვრჩა გადასაღები 3 ფილმი. ძირითადად იღებენ ახალგაზრდა რეჟისორები. გადაღებები რამდენიმე დღეა საქართველოში მიმდინარეობს. ეს უკვე მერვე ფილმია, რომელსაც კინოპროექტისთვის იღებენ. მოტოციკლეტისთან ერთად დადიან ქალაქიდან ქალაქში, ქვეყნიდან ქვეყანაში. ეხა ვიღებთ ესენი თბილისიდან რომ მიდიან მოტოციკლეტზე რა. ნიკა აგიაშვილის ფილმის თავისუფლების ნაწილი ამერიკაში გადაიღეს, სადაც Sara Dumont-ის პარტნიორობას ამერიკელი კინომსახიობი ოქროს გლობუსის მფლობელი რონ პერლმანი უწევს. My character's name is Freedom. აქ იმისთვის ვარ, რომ ვითამაშო თავისუფლება. დღეს გარე გადაღებები გვაქვს. მალე დავჯდები მოტოციკლზე და გადაიღებენ სცენას, თუ როგორ პტოვებ თბილისს. ეს ძალიან საინტერესო ფილმია. აქ მე ბევრს მოგზაურობ და საინტერესო თავგადასავალი მაქვს. ფილმის სიუჟეტი, სადაც მხოლოდ ორი მსახიობი თამაშობს ქალაქში მოგზაურობის დროს, ვითარდება. სხვა დეტალებზე კი რეჟისორი პრემიერამდე არ საუბრობს. თვითონ სათაურიდან გამომდინარე, ეს არის ფილმი თბილისზე, ოღონდ ეს არ არის არაჩოღელებზე და კინტოებზე. ეს არის უფრო თანამედროვე ცხოვრება. ეს არის ფილმი ორ ადამიანზე, უცხოელებზე, რომლებიც თბილისში გამოივლიან. Dumont-ისა და პერლმანის თბილისურ მოგზაურობას მაყურებელი სექტემბერში იხილავს. მანამდე კი პროექტის ფარგლებში კიდევ 3 ფილმის გადაღება იგეგმება.